ჩვენ თუ გადავწყვიტეთ, რომ ამ ბრძოლაში ვართ და ჩვენ გარდა ამას სხვა არავინ არ გააკეთებს ამ ქვეყნის პატრიოტული ნაწილის გარდა, უნდა გვესმოდეს, რომ ეგ არ გულისხმობს მარტივ ცხოვრებას, ეგ გულისხმობს, რომ მუდმივად წინააღმდეგობაში ვიქნებით, მუდმივად შეეცდებიან გაგვირთულო მდგომარეობა. ეხლა ხო არის, რომ აი აუ ეხლა კიდე მერე კიდე რო იმას აქნან, კიდე რო სირთულეები იყოს, სულ იქნება სირთულეები, ეგრე იქნება პოლიტიკურ ბრძოლაში გამარჯვებას ან წარმატებას, ან მოწინააღმდეგის შევიწროებას, პოზიციებისგან უკან დახევის იძულებას, ეგ თავისით არავინ არ დაგვითმობს მაგას. აქ თუ ვართ ამ საქმეში, აქ ბოლომდე აი 10 წლის მერეც იქნება, მეშვიდე წელი მიდის, რაც დავიწყეთ ბრძოლა, ესე აქტივ პარტიის და ტელევიზიის სახით, ხო, მეშვიდე წელია უკვე 2018-ის ბოლოდან დავიწყეთ ინტერნეტ ტელევიზიის კეთება და თანდათან მოყვებით. არც ერთი წელი და არც ერთი მონაკვეთი არ ყოფილა მარტივი და წინააღმდეგობების გარე, არც დამთავრდება ეგ სირთულეები, სულ ეგრე იქნება და სულ არ გავჩერდები, წინ წავალ.